საგადასახადო დავების გადაჭრის ქსელთან დაკავშირებით კვლევა გამოქვეყნდა მცირე და საშუალო საწარმოების ასოციაციის ინიციატივით ჩატარებული კვლევის მიზანია მართლმსაჯულების მიმართ მეწარმეთან დობის დანერგვა. პროექტის ავტორების განცხადებით საგადასახადო საკითხებზე სახელმწიფოსა და კერძო მეწარმეებს შორის უთანხმოება იქნება და დავათა გადაჭრის ეფექტური გზის მოძებნა ბიზნეს გარემოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კვლევა მიმოიხილავს ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას საერთაშორისო პრაქტიკას და სათანადო რეკომენდაციებსაც იძლევა. პროექტის ავტორები კვლევის შედეგების წარდგენას სახელმწიფო სტრუქტურებში აგვისტოში გეგმავენ. კვლევა ევრაზიის თანამშრომლობის ფონდის პროექტის ფარგლებში ხორციელდება. მეწარმეები განსაკუთრებით დაინტერესებულნი არიან ამ თემით, იმიტომ რომ ეს ეხება სახელმწიფოსა და კერძო მეწარმეს შორის დავის უფრო ეფექტურ გადაწყვეტას. ინტერესი საკმაოდ დიდია, მათი კომენტარები, რასაც ისინი აკეთებენ და შემდგომში ჩვენ მინიშნავთ მსჯელობა დისკუსიის შედეგად, მათი გათვალისწინება ხდება შემდგომში კვლევის შინაარსში.